სცენა აშენდება და დამონტაჟდება სტადიონის ამ ნაწილში, ამ ფლიგელში და ავანსცენა, ანუ ის პოდიუმი, რომელიც 25 მეტრის არის, რა თქმა უნდა, გამოვა აქამდე და სტადიონის შუამდე მიაღწევს. აგვისტოს ამ სტადიონზე სცენას მსოფლიოს პოპის ვარსკვლავი იმეჯინ დრაგონსი დაიკავებს. ფლექსი არენას ორწლიანი კამპანიის თარინგ ჯორჯიას ფარგლებში ქართულ სცენებს მსოფლიოს ვარსკვლავები დაიპყრობენ, რომელთა შემოქმედებაც სხვადასხვა თაობის და მუსიკალური ჟანრის მსმენელს აერთიანებს. ორგანიზატორებმა წელს უკვე 6 კონცერტი დაგეგმეს, რომელიც 5 აგვისტოს ფლექსი არენაზე დაიწყება. ღონისძიებებს ასევე შეკვეთილი სოციალური სივრცე უმასპინძლებს. იმეჯინ დრაგონსი კი მიხეილ მესხის სახელობის არენაზე გამოვა. ზუსტად იმიტომ, რომ გინდოდა ეს პოზიტიური მუხტი მუსიკის უნივერსალური ენით, ენის დახმარებით, რაც შეიძლება მეტ ადამიანამდე მიგვეტანა და რაც შეიძლება მეტ ადამიანთან ერთად გვეზეიმა ეს დიდი მუსიკალური დღესასწაული. ამიტომ გადაწყდა, რომ არ შემოფარგლულიყავით მხოლოდ შეკვეთილი კონკრეტულად ფლექსი არენით და ამიტომ ვეცადეთ, რომ რაღაცნაირად გაშლილიყო მასშტაბში ღონისძიებები. იმეჯინ დრაგონსის გარდა საქართველოში ნეილ როჯერსი, FKJ, დემიან ლაზაროსი, ზე კილერს და ოლ დეი აი დრიმ ჩამოდიან. ვარსკვლავცვენა არის მოსალოდნელი. განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის წლევანდელი სეზონი, იმიტომ რომ დიდწილად განაპირობებს ქვეყნის მომავალს, იმიტომ რომ წლევანდელი სეზონი საქართველოს ნამდვილად მისცემს იმის შესაძლებლობას, რომ გასართობი ინდუსტრიის საერთაშორისო რუკაზე საქართველო ამოკაშკაშდეს. ძალიან გამიხარდა ეს ლაინაპი, როდესაც ნახე, იმიტომ რომ ძალიან დიდი ფუფუნება არის, როდესაც შეგვიძლია ჩვენ ქვეყანაში ბუმასპინძლოთ და დავესწროთ, ნუ ფაქტიურად შეიძლება 20 ნების კონცერტებს და პირადად ჩემთვის, ნუ იმეჯინ დრაგონსიც, რა თქმა უნდა, გამოსვლიდან და დღიდან წამღერებისა ვუსმენ, ასევე FKJ-ისაც დიდი სიამოვნებისთვის ვუსმენ, იმიტომ რომ სასწაული არტისტი არის ნამდვილად. ქართულ მსმენელს ძალიან ჭირდება სიახლეებით, ამ პანდემიის დროს თითქმის არანაირი მსგავსი აქტივობა აღარ იყო და ამ მასშტაბის არტისტები აქ აღარ ჩამოდიოდნენ და ეხლა ისევ განახლდა, თითქოს რაღაც სეზონის გახსნა არის და ეს ძალიან კარგი არის, როგორც თვითონ საკლუბო ბაზრისთვის და საკონცერტოსთვის, ისევე მსმენელისთვის. ბილეთების გაყიდვა 24 აპრილიდან ეტაპობრივად დაიწყება. კონცერტზე დასწრება 150 ლარიდან 500 ლარამდე იყირება. კამპანიის მიზანი ქვეყნის პოპულარიზაცია, ტურისტული, ეკონომიკური და კულტურული პოტენციალის გაძლიერებაა. სტარინგ ჯორჯი არ არის მხოლოდ მხოლოდ საქართველოზე ორიენტირებული და თვითონ ეს სახელი, რომ საქართველო მთავარ როლში, რა თქმა უნდა, რეგიონალურად ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის, იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან დიდ ნაკაცველოდებით მეზობელი ქვეყნებიდან სტარინგ ჯორჯიას ფარგლებში დაანონსებულ კონცერტებზე. სტარინგ ჯორჯიას ერთ-ერთი მიზანიც ეს იყო, რომ აღნიშნული ღონისძიებების დახმარებით უფრო მიმზიდველი გამხდარიყო რეგიონალურად ჩვენი ქვეყანა და ამ კონცერტების დახმარებით მაქსიმალურად გამოგვეყენებინა ჩვენი ქვეყნის ტურისტული პოტენციალი, თუმცა ამაზე ფიქრობ, უფრო მნიშვნელოვანი არის ეს პროექტი საქართველოს მოქალაქეებისთვის, იმიტომ რომ ქართველი ახალგაზრდებისთვის ხელმისაწვდომი გახდება, რომ მათივე ქვეყანაში მოისმინონ მათთვის ყველაზე საყვარელი არტისტები. სტარინგ ჯორჯიას ფარგლებში კიდევ ერთი კონცერტი შემოდგომაზე იგეგმება, რომელიც მსოფლიო ვარსკვლავით ჩამოვა საქართველოში ჯერ არ ხმაურდება. კამპანიას აყევი ვარსკვლავებს მომავალ წელს კიდევ უფრო მეტი პოპულარული და მსოფლიო დონის მომღერალი შეუერთდება.